უკმაყოფილო ოპოზიცია პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის სურვილს გამოთქვამს და თავის პრეტენზიებს არასამთავრობო სექტორს უზიარებს. საპარლამენტის თავმჯდომარე ოპოზიციონერ კოლეგებს მიმართავს. დავით უსუფაშვილი აცხადებს, რომ დაფინანსების თემებს საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ დაუბრუნდებიან და ადგილობრივი არჩევნებისთვის გაცილებით უკეთესი და გამართული სისტემა გვექნება. რატომ გადაიდო დაფინანსების თემების განხილვა ადგილობრივი არჩევნებისთვის? თავარ კითხვას დავით ბერძენიშვილი უპასუხებს. გადაცემის მეორე ნაწილში რა შეიცვალა საარჩევნო გარემოში ოქტომბრის არჩევნების შემდეგ? ლელა ტალიაური ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციიდან, ნინო რიჟანოძე სამართლიანი არჩევნების წარმომადგენელი, ლევან ნატროშვილი საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოდან. გადაცემაში მთავარი კითხვა. დავით ბერძენიშვილი უპასუხებს გადაცემის პირველ ნაწილში მთავარ კითხვას. ის ქუთაისიდან გვერდება პირდაპირ ეთერში. საღამო მშვიდობი საბატონო დავით. მოგესალმებით. პარლამენტის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ პოლიტიკური პარტიების დაფინანსების საკითხი გადაიხედება არჩევნების შემდეგ და რომ ადგილობრივი არჩევნების წინ ჩვენ გვექნება უკეთესი საარჩევნო გარემო. რატომ გადაწყდა სწორედ ასე? რატომ ადგილობრივი არჩევნების წინ და არა საპრეზიდენტო არჩევნებისთვის? საპრეზიდენტო არჩევნები კანონმდებლობაში დაფინანსების შესახებ არ ფიგურირებდა. უკვე საკმაო ხანია, რაც საქართველოში პოლიტიკური პარტიები საპარლამენტო და თვითმმართველობის არჩევნების მიღებული შედეგების მიხედვით ფინანსდებიან. ასეთი ევროპული პრაქტიკა მე თავად მონაწილეობდი ჩვენს პარტნიორებთან ერთად ოპოზიციიდან, მაშინდელი ხელისუფლებიდან სტრასბურგში მიმდინარე მოლაპარაკებებში 2005-6 წლებში ევროსაბჭოს ინიციატივით და ხელშეწყობით მივიღე ჩვენ ეს კანონმდებლობა და სწორედ მაშინ განისაზღვრა, რომ საპარლამენტო არჩევნები და ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, ორი ნაციონალური არჩევნები არის კრიტერიუმი პარტიების დაფინანსებისთვის. აქ არ არის ოლიმპიური პრინციპი, ვინც მონაწილეობს, ყველა იღებს დაფინანსებას. უნდა მიიღო გარკვეული შედეგი. საპარლამენტო არჩევნებში ეს იყო 4%, თვითმმართველობაში 3 მინიმუმ, რომ საარჩევნო სუბიექტს, ერთი პარტია იქნება თუ ბლოკი, მიიღო გარკვეული დაფინანსება. დაფინანსება დიდი არ არის, ევროპული სტანდარტებით ის გაცილებით ნაკლებია, ვიდრე ბევრ ქვეყანაშია. მაგრამ ასეა თუ ისეა, გარკვეული შედეგის მქონე პარტიები ბიუჯეტის ხარჯზე ფინანსდებოდნენ ქვეყანაში და დღესაც ფინანსდებიან. რა თქმა უნდა, 2012 წლის 1 მარტის საპარლამენტო არჩევნები თვისობრივად განსხვავდებოდა ყველა სხვა წინამორბედი არჩევნებისგან, თუნდაც იმით, რომ პოლარიზების ხარისხი იყო ძალიან მაღალი. ორმა წამყვანმა პოლიტიკურმა სუბიექტმა, მაშინდელმა ხელისუფლებამ, ნაციონალურმა მოძრაობამ და მისმა ერთადერთმა ოპონენტმა, კოალიცია ქართულმა ოცნებამ, ჯამში მიიღო ხმების 95%. როცა ვამბობ მიიღო ხმების 95%, 55-40-ზე ქართული ოცნების სასარგებლოდ არის ოფიციალური შედეგები. Ну реалуат ქართულმა ოცნებამ მეტი მიიღო და ნაციონალურმა მოძრაობამ ნაკლები, მაგრამ ამ ორ სუბიექტს შორის განაწილდა სწორედ ხმების 95%. ყველა სხვა პარტია ჯამურად დარჩა 5%. ასეთი რამ საქართველოს პოლიტიკურ ისტორიაში მთელ პოსაბჭოთა პერიოდში მანამდე არ ყოფილა. როგორც წესი 25-30 მინიმუმ 17% მაინც რჩებოდა მესამე პარტიებს, რომლებიც გადალახავდნენ ბარიერს და მესამე, მეოთხე, მეხუთე სუბიექტები შედიოდნენ პარლამენტში. ამიტომ ამ პოლარიზაციის გამო ჩვენვე ჩავთვალეთ, და შეხო ჩვენი ინიციატივა კოალიციის, რომ იმდენად მაღალი იყო ბიზინა ივანიშვილის ფაქტორის მნიშვნელობა, რომ ვინც არისო კოალიციაში იმ ოპოზიციურ პარტიებს პრაქტიკულად არ ქონდათ შანსი არათუ საარჩევნო ბარიერი გადაელახათ, არამედ ფინანსურ ბარიერსაც მიახლოვდებოდნენ. ვთქვათ, 5% იყო საარჩევნო ბარიერი, 4 ფინანსური ბარიერი.
ამიტომ ჩვენვე გამოვედით ინიციატივით, რომ რაღაცა გარკვეული კრიტერიუმები შეგვედგინა იმისთვის, რომ თვითმართველობის არჩევნებისთვის პარტიებს ჰქონოდათ შესაძლებლობა. Როგორც წესი ფინანსდება და კანონით ფინანსდება კვალიფიციური პარტიები. Კვალიფიციური პარტიები დღეს საქართველოში არის საპარლამენტო 7, 6 კოალიციის და ერთი ნაციონალური მოძრაობა და ამდენივე ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნების შედეგად დღევანდელი არასაპარლამენტო პარტიები, რომელთა თვითმართველობაში ხალხი წარმომადგენლები. მაგრამ ჩვენი პოლიტიკური სპექტრი ქართულ დღეს ძალიან სუსტ ოპოზიციაში, მაგრამ პერსპექტიულ იმედი მაქვს ოპოზიციაში. არ არის მხოლოდ კვალიფიციური სუბიექტებით შემოზღუდული, არის რამდენიმე პოლიტიკური ჯგუფი, რომელიც ხშირად არის ეთერში, რომლებიც არ არიან კვალიფიციურები, იმიტომ რომ მათ ან არ მიუღიათ მონაწილეობა თვითმართველობის და საპარლამენტო არჩევნებში, ან მიიღეს მონაწილეობა და მიიღეს, ну, მაგალითად 15-ჯერ უფრო ნაკლები დაბალი შედეგი, ვიდრე 2008 წელს ცალკე გასულმა რესპუბლიკურმა პარტიამ, როცა ჩვენ 4%-ზე ცოტა ნაკლები გამოგვიწერეს. 3.78 მიასედი მაშინ, ჩვენი ცუდი შედეგი იყო, მაგრამ ეს არისო 0.11 და 0.27 მიასედი, როგორიც აიღეს საპარლამენტო არჩევნებში. თუმცა კიდევ ერთხელ დავადასტურებ, რომ ეს ამ პარტიების რეალური შესაძლებლობების ადეკვატური შედეგი კი არისო, ვთქვათ, სულ 2000 ხმან, 4000 ხმარ ჩემს თელი ქვეყნის მასშტაბით. ეს იყო ბიზინა ივანიშვილის კოალიციის ფაქტორი, უპირველეს ყოვლისა ივანიშვილის გამო, რომ სულ 5% დარჩა მათთვის. ამ ვითარებაში ჩვენ შევიმუშავეთ, ჩემი იყო ის შეთავაზება ფორმულის, რომ ყველა სუბიექტს, როგორც საპარლამენტო კვალიფიციურ სუბიექტს, ისე არასაპარლამენტო კვალიფიციურ სუბიექტს, ამას შემდეგ დაემატა, რომ არაკვალიფიციურ არასაპარლამენტო რამდენიმე სუბიექტსაც გაჩენოდა გარკვეული დაფინანსება და, ну, მივიღეთ რაღაცა შეთანხმება, თუმცა წინას არ იყო გაცხადებული, რომ პასუხისმგებლობა უნდა აგვეღო ყველას ერთად. სამწუხაროდ რამდენიმე პარტიამ არ მოაწერა მაშინ მემორანდუმს ხელი. მაგალითად, მე მინდა ჩვენმა საზოგადოებამ იცოდეს, რომ იმ შეთანხმებული ტექსტის მიხედვით ქრისტიან დემოკრატები 350,000 ლარს იმატებდნენ. მაშინ როდესაც კოალიციის სუბიექტები ამაზე მეც არ იმატებდნენ. ბატონ დავით, ქრისტიან დემოკრატები აცხადებენ, რომ თქვენს ინტერესშია, სახელმწიფო პარტიის ინტერესშია, რომ ყველაფერი დააბრალოთ დაფინანსების თემას, რომ სინამდვილეში ეს არ არის მათთვის პრობლემა, არამედ სხვა რაღაცები აწუხებს, მაგალითად საარჩევნო კომისიების შემადგენლობა. არავე რა შეეხება საარჩევნო კომისიების შემადგენლობას. ხო, ისე უბრალოდ ცნობისთვის ვამბობ რა. ზოგი 350,000 ლარს იმატებდა, ზოგი 225,000 ლარს იმატებდა, ძალიან სუხეთ და солиდურად იმატებდნენ დამარცხებული პოლიტიკური სუბიექტები, მაგრამ არ მოხდა სამწუხაროდ სრული თანხვედრა, არამხოლოდ მათში, აი პარლამენტში არის ქართული ოცნების სიით გასული პარტიების ლიდერები, ესა მწვანეთა ლიდერი და სოციალ-დემოკრატების ლიდერი, ორივე მათგანს ეწერა საკუთარი პარტიულობა, თუმცა ისინი არ იყვნენ საარჩევნო სუბიექტები და ამიტომ ჩვენი კანონმდებლობით კრიტერიუმებში ისინი ვერ ეტეოდნენ და ამიტომაც თქვათ, მე არ ვიტყვი, რომ ის პარტიები, რომლებმაც მემორანდუმს ხელი მოაწერეს, ყველა უფრო წონადია ქართულ პოლიტიკაში, ვიდრე თქვათ ეს ორი პარტია, რომელთა თავის წარმომადგენლები ხავთ პარლამენტში, მაგრამ აი ეს ვითარება მივიღეთ. რაც შეეხება ცენტრალურ საარჩევნო საოლქო და საუბნო საარჩევნო კომისიებში წარმომადგენლობებს, ესეც კანონით არის განსაზღვრული. მაგალითად, სულ ყავდა რესპუბლიკელებს წარმომადგენელი გარდა ბოლო პერიოდისა, როდესაც 2010 წლის თვითმართველობის არჩევნების შემდეგ ქრისტიან დემოკრატებმა შექმნეს თავის სატელიტი პარტია და ამ ორი პარტიის ჯამურად ფინანსები დღეს ქრისტიან დემოკრატები იღებენ მეც, ვიდრე ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო ან რესპუბლიკური პარტია ან კონსერვატორები ან ნებისმიერი სხვა პარტია, მეც იღებენ დაფინანსებას დღეს 400,000 ლარზე მეც იღებენ ისინი
და 300.000-ზე ნაკლებს ქართული ოცნების სუბიექტები, რომელთაც ფრაქციები ხავთ და ახლა გამარჯვებული პოლიტიკური ძალებია. რა შეეხება წარმომადგენლობას საარჩევნო ადმინისტრაციაში, ესეც კანონით არის განსაზღვრული, ამ კანონის კრიტერიუმებით კოალიციის 6-ვე პარტიის შედეგი აღმოჩნდა უფრო მაღალი, ვიდრე ქრისტიან-დემოკრატების და მათი პარტნიორი პარტიის შედეგი და აი ამ კანონის მიხედვით ისინი ვეღარ აღმოჩნდნენ საარჩევნო კომისიაში. მათ სურდათ შეერთება, ფულის შეჯამება, ეს ფული რა კი მეტი იქნებოდა, რასაც ისინი იღებენ, ვიდრე ქართული ოცნების ნებისმიერი პარტიის მიერ მიღებული საბიუჯეტო დაფინანსება. ამ ფულის გამო მათ ორი ადგილი წაეღოთ ფორუმის და თავისუფალი დემოკრატების ხარჯზე. ვთქვათ, ფორუმს და თავისუფალ დემოკრატებს გაუჩნდებოდათ მაშინ პრობლემა, მაგრამ ახლა ჩვენი კანონმდებლობით არ გამოდის მათთვის ეს კომისიების წევრობა, ამიტომ ეს არ არის რეალური მოტივი მათი, ვთქვათ, უკმაყოფილების. მე არ ვიცი, ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ძალიან კარგი ნორმალური პირობები შეიქმნას, იდება კანონმდებლობაში ახალი ნორმა, რომ ის პარტია, რომლის კანდიდატიც საპრეზიდენტო არჩევნებზე მიიღებს 10%-ს ან მეტს ბიუჯეტიდან, მას ხარჯები აუნაზღაურდება 1 მილიონი ლარის ოდენობით. აქ ხომ ქართული ოცნების რაღაცა პრობლემა არ არის, ის ოპოზიციური პარტია, არასაპარლამენტო ოპოზიციური პარტია, რომელიც შეძლებს ისეთი კანდიდატის წარმოდგენას, რომელიც იქნება კონკურენტუნარიანი მეორე ადგილისთვის ბრძოლაში და ვთქვათ 10%-ზე მეტს აიღებს, ნუ მას ბიუჯეტი 1 მილიონ ლარს გადაუხდის. მე ვფიქრობ, ეს სამართლიანი მიდგომა, აქამდე ეს არ ვრცელდებოდა საპრეზიდენტო არჩევნებზე, აი ახლა ჩვენივე ინიციატივით ეს გავრცელდება საპრეზიდენტო არჩევნების შედეგებზეც. ნახოთ რა ვითარება, მე ვფიქრობ, რომ შვიდათ უნდა განვიხილოთ ჩვენ ეს მდგომარეობა. მათ მოითხოვეს შეხვედრა კოალიციის ლიდერთან, კოალიციის ლიდერის გადასაწყვეტია. საჭიროა ეს შეხვედრა, როგორ ფიქრობთ? რა შეთვლის საჭიროდ? როგორ ფიქრობთ, საჭიროა ეს შეხვედრა? ბიზნე ივანიშვილმა თქვა, რომ თუ ეს აუცილებლობა იქნება, შევხვდებიო. ნუ მე მხოლოდ შემიძლია დავეთანხმო კოალიციის ლიდერს, პრემიერ-მინისტრს, თუ ის დარწმუნდება, რომ საჭიროა ეს შეხვედრა, ნუ მაშინ შეხვდება, მას არ აქვს პრობლემა. ბატონ დავით, თუ კი ეს მოლაპარაკება ჩაიშალა იმ პარტიების გამო, ვინც არ მოაწერა ხელი შეთანხმებას, რა იყო მათი ინტერესი, რატომ ჩაშალეს მოლაპარაკება? თავის მხრივ ეს პარტიები ამბობენ, რომ მათ ისინი არ იყვნენ იმ სტატუსით წარმოდგენილი მოლაპარაკებაზე, რომ მათი ხელისმოწერით ან არ მოწერით შეცვლილიყო რაიმე, ან არ მიგვეჩნია შეთანხმება დადებულად. ნუ რა, როგორ ჩანს ორმა პარტიამ, არასაპარლამენტო ოპოზიციიდან და ერთმა მწვანეთა პარტიამ, რომლის ლიდერიც არის ჩვენს დეპუტაციაში უმრავლესობაში, აი ამ სამმა პარტიამ არ მოაწერა ხელი. მწვანეთა პარტიის ლიდერს ას დაუმალავს ეს ილაპარაკა მან და ეს გაჟღერდა მედიით უმრავლესობის შეკრებაზე, შეხვედრაზე კოალიციის ლიდერთან. მას აქვს უნებრივი პრეტენზიები, რომ 20 პარტია თუ უნდა დაფინანსდეს, იმოჩი რა თუ არ არის მწვანეთა პარტია, უბრალოდ კრიტერიუმებში არ არის და ამიტომ ვერ იყო, მან გამოთქვა პრეტენზიები. რაც შეეხება ქრისტიან-დემოკრატებს და დემოკრატიულ მოძრაობას, ერთიც და მეორეც ამ შეთანხმების შედეგად თავთავის ნაწილში მნიშვნელოვნად იუმჯობესებდნენ ფინანსურ მდგომარეობას. ქრისტიან-დემოკრატები მოგახსენეთ, რომ 350.000 ლარს იმატებდნენ, იმაზე მეც, ვიდრე რესპუბლიკური პარტია იღებს საერთოდ, და კალბატონი ნინო ბურჯანაძის პარტია, თუ ბურჯანაძე 10%-ს აიღებს, მაინც საპრეზიდენტო არჩევნებში 1 მილიონს მიიღებდა ბიუჯეტიდან ხარჯების ანაზღაურების მეშვე ფორმით. შესაძლოა, მე არ ვიცი, სხვის მოტივებზე ძნელია ლაპარაკი, შესაძლოა მათ ჩათვალეს, რომ ნუ მოდი ჩვენ მაინც გავაკრიტიკებთ, მაგრამ შედეგს მივიღებ და ჩვენ ღიად და პატიოსად გქონდა ნათქვამი, რომ
მეტი სოლიდარობა უნდა გამოემჟღავნებიათ. Ехла титко шансе солидарობა, მაგრამ მეტი გულწრფელობა არის საჭირო. Ехла ვინ უშლით ხელს მოაწერონ ხელი მემორანდუმს ერთმას და მეორემაც. Მეტი солидарობა მათი პარტნიორების მიმართ არასაპარლამენტო ოპოზიციაში. Მაგრამ თავარი და არსებითი მაინც არის ის, რომ ჩვენ ფორმულაში კი ვერ ჩავწერდით, რომ პარტიებს, რომლებსაც არ აქვთ კრიტერიუმის მიხედვით საბიუჯეტო დაფინანსების მიღების შესაძლებლობა, ჩვენ ერთჯერადად ამის შესაძლებლობას ვაჩენდით თვითმმართველობის არჩევნებამდე. ნახოთ მათი ნაბიჯები როგორ იქნება გადადგმული, რამდენად კონსტრუქციულები იქნებიან. მე მინდა გითხრათ, რომ მე როგორც რესპუბლიკური პარტიის პოლიტიკურ მდივანს, დავით უსუფაშვილს, როგორც რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარეს და ყველა იმ ადამიანს, ვინც პასუხისმგებელია რესპუბლიკური პარტიაზე, პარტიის ხელმძღვანელობას, ფრაქციის წევრებს, ეროვნული კომიტეტის წევრებს, არ ვსიამოვნებს ის, რომ საბიუჯეტო დაფინანსების გაზრდა ეხლა ვერ ხერხდება, იმიტომ რომ ის თანხები, რაც არის დღეს, გნებავ ჩვენი, გნებავ სხვა პარტიისთვის კოალიციაში, ჩვენ არ გვაძლევს საშუალებას, რომ თუნდაც პატარ-პატარა ოფისები დავიქირაოთ რაიონში და იქ პატარა სტაფი გვყავდეს. ჩვენ ძალიან დავზარალდით იმითი, რომ ეხლა არიზრდება ეს დაფინანსება, მაგრამ აი ესეთი ვითარება შეიქმნა, ნახოთ შვიდ გარემოში რაიმე შანსები და პერსპექტივები კიდე თუ არის. საყვედურობენ მათ შორის თქვენი ყოფილი პარტნიორები იმას, რომ თქვენ უღალატეთ სწორედ იმ პრინციპებს, რასაც ატარებდით მაშინ, როდესაც არსებობდა რვიანი რვა პარტიის გაერთიანება, როდესაც თქვენ ზრუნავდით, ცდილობდით გაგეუმჯობესებინათ საარჩევნო გარემო. დღეს შედარებით 2012 წლის ოქტომბრის არჩევნების წინა პერიოდთან, საკანონმდებლო დონეზე, ისე გარემოს დონეზე, რა არის გაუმჯობესებული? შეგიძლიათ ჩამოთვალოთ, რით არის უკეთესი გარემო? მე ყოველთვის ძალიან ფრთხილი და კორექტული ვიყავი იმ ორი პარტიის მიმართ, ვინც რვიანიდან გავიდა, ქრისტიან დემოკრატების და ახლების მიმართ. ეხლა როგორც ვატყობს, სწორედ ისინი გვსაყვედურობენ ჩვენ. რომ არ გასულიყვნენ რვიანიდან, მაშინ სხვა რეალობა იქნებოდა ქვეყანაში, მათვისაც უკეთესი იქნებოდა. მაშინ მათ სახელისუფლებო ბანაკში გადასვლა ამჯობინეს, რაც არამარტო სწორი არისო, კარგი არისო, პატიოსანი პოლიტიკური ნაბიჯი არისო, არამედ პრაგმატულადაც ძალიან არასწორი აღმოჩნდა, იმიტომ რომ გაჩნდა ბიზინა ივანიშვილი და პოლიტიკური ალტერნატივის ჩამოყალიბების შესაძლებლობა. თუმცა მე კარგად მახსოვს რვიანში რაზე ვიყავით შეთანხმებული, რა ვთხოვდით მაშინ ხელისუფლებას. რვიანში ჩვენ კრიტერიუმების გარეშე ფოპ პოლიტიკურ პარტიებს დაფინანსებას არ ვაძლევთ, ანუ არ ვითხოვდით ჩვენ, რომ გაქვს შედეგი თუ არ გაქვს შედეგი, გინდა თუ არა მთავრობას მიეცა ფული. ეს თემები რვიანში არ იხილებოდა. რაც იხილებოდა რვიანში, იმ თემების მნიშვნელოვანი ნაწილი ახლა დევს მაგიდაზე, ზოგი გადაწყვეტის სტადიაშია და მთავარი და არსებითი რაც იყო სიები და ბიომეტრია თვითმმართველობის არჩევნებისთვის, ჩვენ ავიღეთ ვალდებულება, რომ სწორედ ბიომეტრიის გამოყენებით ჩვენ დავადგინოთ ამომრჩეველთა რაოდენობა ნამდვილი და არა ისე, როგორც იმ კომისიამ დაადგინა, როცა ჩვენ ვიცით რამდენი ამომრჩეველი არსებობს საქართველოს იმ სოფლიოში, მაგრამ ჩვენ არ ვიცით რამდენი ამომრჩეველი არის საქართველოში და საკონსულო აღრიცხვაზე, ანუ რეალურად არჩევნებში ხმის მიცემის შემძლე. 2.7 მილიონი ალბათ არის ზედაჭერი. ბატონო დავით, ბოდიში გაგაცხვეტინეთ. ბიომეტრიის მოსწრება შესაძლებელია და აღმოჩნდა საპრეს. ბიომეტრიის მოსწრება შესაძლებელი რო ყოფილიყო პროცედურების სრულად დაცვით საპრეზიდენტო არჩევნებამდე, იქნებოდა შესაძლოა პილოტ პროექტი გაკეთდეს, მაგრამ ის, რომ საპრეზიდენტო არჩევნებში სიის ხარვეზები არჩევნებს ეჭვის ქვეშ ვერ დააყენებს, ამაში ჩვენ აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. ძალიან სუფთა არჩევნები იქნება. ჩვენ ერთი ტესტი უკვე ჩავაბარეთ 27 აპრილს ამ ოლქში შვალედურ არჩევნებში ატარდა ძალიან სუფთა არჩევნები და რომელიც აღიარებულია ყველას მიერ, შინაურის გარეულის გამარჯვებულის დამარცხებულის მიერ. სხვა შეიძლება განსხვავებით 2004 წელს
2064 წლებში გახელისუფლებული ნაციონალური მოძრაობის მიერ მათ პირველივე არჩევნები 2004 წლის ივნისში აჭარაში გააყალბეს და ცუდად ჩაატარეს. ჩვენ ეს ტესტი ჩავაბარეთ განსხვავებით წინა ხელისუფლებისაგან. ამიტომ სიის ხარვეზები არსებითად საპრეზიდენტო არჩევნებში უნებრივია რაიმე პრობლემას ვერ შექმნის. გასაგებია, რომ ფავორიტი არის გიორგი მარგველაშვილი, ქართული ოცნების კანდიდატი არის გამოკვეთილი ფავორიტი და მეორე, მესამე, მეოთხე ადგილებისთვის მებრძოლი საპარლამენტო თუ არასაპარლამენტო ოპოზიციის კანდიდატებს შორის თანაფარდობა არ იქნება დარღვეული სიის ხარვეზების გამო. ბევრი სხვა საკითხი არის გაუმჯობესების სტადიაში. აბსოლუტურად არწმუნებული ვარ ჩვენც, ეუთოშიც, ევროსაბჭოშიც და ეს დადასტურდება არჩევნების შეფასებებში, როგორც ქართული ისე საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ, რომ არჩევნები ჩატარდება ძალიან მაღალ დონეზე. ძალიან დიდი მადლობა, რომ მონახეთ დრო დაიყავით ჩვენი სტუმარი. მთავარ კითხვას დავით ბერძენიშვილი პასუხობდა რამდენიმე წუთში დისკუსია არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან ერთად.